Ბიზნესმენი რეზო ჭოხონელიძე ბათუმის მერიას და თურქულ კომპანიას სასამართლოში უჩივი. Საუბარია ძველი ბულვარის ტერიტორიაზე, სადაც როგორც ბიზნესმენი ამბობს, უცხოურმა კომპანიამ ყოველგვარი ნებართვის გარეშე ბაზრობა, მაღაზიები, კაფეები, სავაჭრო ობიექტები ააშენა და დღეს ეს ადგილი ხოფას ბაზრობის სახელითაა ცნობილი. ამასთან, როგორც ჭოხონელიძე ჩვენთან საუბარში განმარტავს, დავა სასამართლოში 2013 წლიდან მიმდინარეობს, თუმცა ამდრომდე გადაწყვეტილება მიღებული არ არის. კომპანიამ დელფინის დამფუძნებელი და დირექტორი რეზო ჭოხონელიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. ეს მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში გითხარით რა ეტაპზეა თქვათ ეს დავა, ვით დრო 2013 წელს დაიწყო, რომელი ინსტანციები გაიარა და შემდეგ უკვე დავის საგანი რა არის? დავის საგანი არის, რომ თუ ამ კომპანიას აქ არა როგორ გითხათ რა, არც პროექტი აქ დამტკიცებული კომპანიას, არც მშენებლობის უფლება რა, ისე აქ აშენებული მოღვაწეობს იმ ტერიტორიაზე უნებართვოდ, ესე შეიძლება ითქვას უკვე. რომელ წელს აშენდა ის? 2012 წელს აშენდა მაგ გაცებულება, რაც გააკეთეს თურქებმა იმ ადგილზე. ნებართვები საერთოდ არ არის გაცემული, თუ ასე თქვა გაცემულია რაღაცა კორუფციული გარიგებების გზით, რადგან ეჭვიგა? ნუ მე მაგ ეჭვიგა, კორუფციული გარიგება იყო და ძალიან ძალიან დიდი კორუფციული გარიგება იყო, იმიტომ რომ ესეთი რამე რაც იგაკეთა, იმას მე არ მგონია რომ საქართველოს მოქალაქეს და ვერ გააკეთებდნენ, იმიტომ რომ იქ არის აღებული, მე ვიცი, თანხა მიცემული აქვს. მაგ ორი თითქმის 1 ჰექტარამდე მიწა აქვს კაც შემოღობილი ზუსტად ბათუმში, ჩემი ობიექტის წინ და არის სადღაც 25 ჯერ იაფა და აქვს აღებული ეს თანხა, თანხაში ეს ობიექტი თურქებს. და მუშაობენ ჩაულებრივად, არაფერი პრობლემა მაგათ არასდროს არ შექმნიათ. რა შეიძლება თუ არა თქვა ამის დადასტურება სასამართლოში, ანუ რომ ინსტანციაში ახლა საქმე და რა გადაწყვეტილება გამოიწვია? საქმე დღეს დღეობით არის ძირითადად არის მოკვე მესამე უზენაეს სასამართლოშია საქმე დასული. არა, ორჯერ გადაუგზავნეს სააპელაციო სასამართლოსო, განეხილეთ ახლა ეს საქმეო და ნუ სააპელაციო სასამართლო რატომღაც თავს იკავებს. ხან გითხეს რომ ეს ადმინისტრაციული დავა არ და სამოქალაქო საქმეთა სასამართლოს არ შეუძლია განეხილოს და რაღაც პირობებით პინგ-პონგის თამაში მიდის უზენაესსა და სააპელაციო სასამართლოში. პირველ ინსტანციაში შეძლეთ თუ არა დავის მოგება? ბატონო, პირველ ინსტანციას რა განაცხადებს? პირველ ინსტანციას შეძლეთ დავის მოგება, მეორე ინსტანციაში არ ვიყავით აქ რაღაც პირობების გამო და იქ წავაგეთ და ვერ გავიგეთ, რატო ის გადაწყვეტილებაც ვერ წავიკითხე, რატო არ წაგებული სიმართლე. მაშინ ბათუმში იყო სხვა ხელმძღვანელობა, რა პერიოდზე თქვენ საუბრობთ? ახლა არის სხვა ხელმძღვანელობა, ანუ გრძელდება თქვათ ეჭვი რაგაქვს, რომ გრძელდება ეს გარიგება? არა, ბათუმის მერიასა და თურქების შორის გრძელდება გარიგება. Ну, პირდაპირ ვეთქვი რა, როგორ გრძელდება. ეხა ახრანდელი მერი ვიც არის ბათუმის, ის არის, მე არ ვიცი რა პიროვნება ის. მაგრამ ცოტა ვერ არის რა ტალღაზე, იმიტომ ისეთ რაღაცებს იგონებს უკვე ჩვენ წინააღმდეგ დაიწყო კაცმა მუშაობა. მაგათ საერთოდ ჩვევიათ, რომ უცხოელი არ შეაწუხონ, ისევ ქართული იქნება რაღაცნაირად გავაჩეროს და ვერც გამაჩერებს მაგი იცოდეს რა. რაში გამოიხატება ეს თქვენ წინააღმდეგ? რაღაც ისურვებს გამოიტან არაღნაგობის ხელშეკრულება შეგვიწყვიტა მე 6 წელს. თუმე გახსენებია რომ 2 წელიწადი რო არიხდიდიო იჯარასო, ეხლა შეგიწყვიტავთ და რაღაც ისულელები აქვს, მაგრამ მაგას მაგ ისულელებს მაგას მოვერებით, მაგი არაა პრობლემა. უბრალოდ კაცი არ არის ამ ქვეყნად, მე მგონი საერთოდ ვერაზროვნებს რა ხდება და როგორ ხდება. ბატონო რეზო, თქვენ რა ზიანი გადგებათ, როდესაც საუბრობთ რომ იქ არაკანონიერად არის საშენებული კომერციული პარკი? ვიცი, იმათ აქვთ, ეხა გეტყვით, რა 8000 თითქმის 8000 კვადრატული მეტრაზე აქვთ აღებული ის თავიანთი კაფე, ბარი და რესტორანი და მაღაზიები და ნუ ყველაფერია იქ, რაც შეიძლება რომ საერთო ადამიანმა გააკეთოს და მაგ ტერიტორიაზე მაგათ აი პირდაპირ გეტყვით, თუ ვინმე ჩამოდის რუსეთიდან ან უცხოეთიდან ან საიდანმე ტურისტი, პირველ რიგში მიდის მაგათ. ჩვენ ტერიტორიაზე უკვე კაცი შვილი აღარ შემოდის, იმიტომ რომ ჩემი ტერიტორიიდან საერთოდ ზღვა აღარა ჩანს. იმემა აშენეს რაღაც ციხესიმაგრესავით, ნუ იმ ჩვენ ტერიტორიიდან ჩანს იმათი მარტო კონდიციონერის გასაგრილებელი რაღაც დანადგარები, მეტი არაფერი აღარა ჩანს საერთოდ და ეს არის, ამაზე მაქვს მე დავა, მეტი არაფერზე არა მაქვს დავა. ნუ კი ბატონო, გასაგებია ბატონო რეზო, ნახოთ როგორ გაგრძელდება პროცესი. პრინციპში ჩვენი ეთერი ყველა მხარისთვის ღიაა და შეგვიძლია რომ აქვე პირდაპირ ეთერში ასე ვთქვათ ბათუმის მერიასაც მოუწოდოთ, თუ მათ სურთ რომ ამ თემაზე კომენტარი გააკეთონ, ცხადია ჩვენ მათ დაუთმობთ საერთოდ დროს. მადლობა ბატონო რეზო თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, ცხადია ამ თემას დაუთმობთ კიდევ საერთოდ დროს. BMG-ს პროექტების ფარგლებში რეზო ჭოხონელიძე იყო ჩვენი სტუმარი, ბიზნესმენი. მადლობა მას კიდევ ერთხელ.